სამწუხაროდ გრძელდება ადგილობრივი თვითმმართველობებში პარტიული ნიშნით ადამიანების გამორჩევა და მასობრივი განთავისუფლება. განსაკუთრებით აღსანიშნავია, რომ ეს პროცესი ხელისუფლების მხრიდან მიმდინარეობს დანაშაულებრივი ფორმებით, კანონის სრული უგულვებელყოფით. შელახულია თითოეული საჯარო სამსახურში დასაქმებული ადამიანის უფლება. Ამ შემთხვევაში მე მინდა ყურადღება გავამახვილო რუსთავის მერიაში მიმდინარე პროცესებზე. Მიუხედავად იმისა, რომ მიმდინარეობს რეორგანიზაციის პროცესი, კანონმდებლობიდან გამომდინარე თანამშრომლებს აიძულებენ დაწერონ პირადი განცხადებები განთავისუფლებაზე და ამ განცხადების ფორმას თვითონ უდგენენ. ახლა მე ხელთან აქვს ფორმა, რომელიც არის ერთ-ერთი მაღალჩინოსნის, რუსთავის მერიის მაღალჩინოსნის მიერ საკუთარი ხელით დაწერილი და აიძულებს თითოეულ მოხელეს, რომ სწორედ ამ ფორმით დაწერონ განცხადებები. ამ ძალადობრივი ფორმით პრაქტიკულად არჩევანის უფლებას არ უტოვებენ თანამშრომლებს, ათავისუფლებენ ადგილებს, რომ შემდგომში ადვილად გააგრძელონ უკვე ნათესავების, კლასელების და კლასელებით შევსება ადგილობრივი თვითმმართველობის. Მე ვფიქრობ, რომ და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ უკანონო ქმედებებს საბოლოო წერტილი უნდა დაესვას. Პირველ რიგში მიმართავ ყველა საჯარო მოხელეს ადგილობრივ თვითმმართველობაში დასაქმებულს, რომ ამ უკანონო ბრძანებას არ დაემორჩილონ. Ჩვენ აუცილებლად ამ განცხადებასაც დაურთავთ და მიმართავთ გენერალურ პროკურატურას, რომ მოკვლევა აწარმოოს. Ეს არის პირდაპირ შეიძლება თქვა, რომ ეს არის დანაშაული და შესაბამისად უკვე ვისაუბრე, რომ ამ ადამიანებს ყველანაირი უფლება შეეზღუდათ, უფლება შეელახათ და მათზე მიმდინარეობს მასიური ზეწოლა და ამავდროულად აუცილებლად მიმართავთ სახალხო დამცვას, რომ შესაბამისად მოახდინოს მანაც რეაგირება. Ზემო აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით ჩვენი ფრაქცია მოითხოვს საკრებულოს თავმჯდომარისგან, რუსთავის საკრებულოს თავმჯდომარისგან საგანგებოს ხდომის მოწვევას, ვინაიდან აღნიშნული უკანონობა ეხება არა ერთეულ ადამიანებს, არამედ ძალიან დიდ ჯგუფს ადამიანების, იმ ადამიანებს, რომელსაც დღეს უშუალოდ შეეხოთ ეს პრობლემა, მათ უკან დგანან ოჯახები, უმრავლესობა ადამიანების, ამ ადამიანებს გამოტანილი აქვთ კრედიტები, აქვთ გრძელვადიანი, ასე ვთქვათ, გეგმები და მათ პირდაპირ დღეს თხოვენ ძალადობრივად განცხადებების დაწერას. Ეს არის აღმაშფოთებელი ფაქტი რუსთავისთვის. რუსთავში ერთი სამუშაო ადგილის დაკარგვაც ჩვენი გადმოსახედიდან, ეს არის ტრაგედიის ტოლფასი კონკრეტული ოჯახებისთვის და ჩვენ მიგვაჩნია, რომ ამაზე მწვავე საკითხი მართლაც არ არის საკრებულოზე განსახილველი და ჩვენ მოვითხოვთ მოწვეულ იქნა საგანგებოს ხდომა ამ უკანონობის შესავლასთან დაკავშირებით.